Mogesal nu vizur pasul de la Magurul Lebu. Etercia telecompanie, cartul TV, sau autorul Gadacevit, politicuri termometri. Sau urnașcă via asta nertat. Mindina recuira, parul Ricalața Roibis, Casagia Roibis, Kidevertal Titis Dacnevis, Tasakatulos Heli Sublebis, Unizezo Dabanașa Ulebis, Tititan Metic, Tititan Gamotovili, Bralde Bebis, Cuirace, Leba Ceaitonus. Raperia Daparul, Raița Ragațades. Sacare biseul gamanat cu amisarigos, tandatan cu elaperi și șuldeba. Nica Melia, saga și sucesul rusit, bebite de Moixenieps, damita Așcaraveps, romnați mă zăroba și cu elaperi Rigzearis. Ex-prezidentis Dedea, Cabadon Nigiulia Lasania, Sutna Hevrian, parul mă Cianazereps, Cianazereps și Irazea Geneps, saga și pro-arab, pro-dasaul rubas, da mas rusetis mir, martul persona țarmoaces. Sacmaud gamagizianebelia Ucrainis specialuri țarmadgenis Andrei Kasianovis sițuită da sițulbilit gajgendili bravdeba ganțcadeba romelis așcarat adasturebs rom Ucrainis khelisuplebis nebismieri bravdeba Americis magali eșelnebidan igeb satares rat suverenuri საქართველოს საშინაო საქმეებში უხრეშ ჩართრების მცდელობა ასევე საყურადღებოა ნატოს გადამდგარი გენერლის ბენ ჰაიჯესის უტიფარი ბრალდებებიც, რომ საქართველოს, სააკაშვილის საქართველოს ციხეში აწამებენ, ერთი სიტყვით, ცრუ და მიზანმიმართული ბრალდებები ისეთი მიაღვარი წამოვიდა, ძნელია ყველაფერი ერთდროულად გაიაზრო და ადეკვატური შეფასებაც მისცე. თუმცა ისიც საკითხავია, ღირს კი საერთოდ ასეთი უტიფარი და ცრუ ბრალდებებისთვის პასუხისგაცემა? Ამ თემებზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიე ცნობილი პოლიტოლოგი ბატონი ჰამლეთ ჭიპაშვილი. მოგესალმებით ბატონ ჰამლეთ. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ გილოთ საბჭოთა ახალზე გულო საბჭოთა ტელემაყურებლებს მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. მოდით საუბარი დავიწყოთ იმ ფარული ჩანაწერებით რომლის მოწმენის გახდა ქართული საზოგადოება. აი ცხადია ეს სერიოზულ განჯას მოითხოვს საინტერესოა თქვენი პოლიტოლოგის თვალით დანახული ეს მოვლენა. აი რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? Რა გამოიკვეთა ამ ფარული ჩანაწერებით? რაში ეს განმოზაო საქმე? მე ამასთან დაკავშირებით არაფერი შემიძლია ვთქვა, გარდა იმისა, რომ საქართველოს საერთოდ და მისი მოსახლეობა არის კატასტროფულად დაბალ დონეზე განვითარებული. კატასტროფულად. აი ამ ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით უკვე 15 წელია ვისმენთ. ხან ამასთან დაკავშირებით, ხან იმასთან, ხან ეს გვარი ამოტივტივდება, ხან ეს გვარი. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ საზოგადოებას არ აქვს სხვა რამ. გასართობი არ აქვს და ერთობა საზოგადოებას. რაც შეიძლება, რაც შეეხება ხელისუფლებას და ოპოზიციას. ხელისუფლება ამ საკითხით ცდილობს თვალი დახუჭოს იმ უსერიოზულეს ეკონომიკურ პრობლემებზე, რომელიც დგას ამ ქვეყნის წინაშე. ეს ერთი. იმ პრობლემებზე, რომელიც ვერანაირ გადაწყვიტა ამ ხელისუფლებამ ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში, ხოლო რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციას რა უჭირს? მას აქვს მიეცა, ასე ვთქვათ, სალაპარაკო და აკრიტიკებს ხელისუფლებას და ამ ორი პოზიცია ოპოზიციის ჭირილში გავიდა 10 წელი, ხო? მანამდე იყო სააკაშვილმა შეჭა. ახლა არის ეს ხელისუფლება უჭამს თავისი უაზრო ქმედებით, ხო? ელემენტარულად თუ ამას წერტილი არ დაესმება და ამას წერტილი უნდა დაუსვას ქართველმა ხალხმა, მაგრამ როგორ დაუსვამს? გაუნათლებელი აბსოლუტურად, აბსოლუტურად ამოვარდნილი საერთაშორისო ცხოვრებიდან ეს უბედური ქართველი, რომელიც არავითარ ინფორმაციას არ ფლობს, არც თვითონ აინტერესებს ამ ინფორმაციის მოპოვება, არის შეკეტილი თავის ნაჭუჭში და არაპირებს არაფერი, არაფრის კეთებას იმისათვის, რომ თავისი ცხოვრება გამოისწოროს. ამ ხალხს რა გონია ისეთ? ამ ხალხს გონია, რომ ცხოვრება არის ის, რომ იყიდი ჯიპს, შვილს მოაწყობ სადღაც, ან გაგზავნე უცხოეთში, ბევრს ჭამ, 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 ჭამ და გასკდები ბოლო სამჭამით. აი ეს არის ჩვენი, ეს არავითარი იდეა, არავითარი რაღაცაზე მომავალზე ფიქრი, არავითარი სახელმწიფოებრივი მიდგომა და რაც სავარია პასუხისგებლობა.
ხალხს, რომელსაც არ აქვს პასუხისგებლობა სახელმწიფოებრივი, რომელმაც არ იცის, რომ ეს ქვეყანა მისია, აი ასე დღეში ჩავარდება. და ყოველ დღე მოისმენს ამ სისულელებს, რასაც ქვია ჩანაწერი, არა ჩანაწერი, სირცხვილი არ არის ამაზე ყურადღების გამახვილება, ანდა თუნდაც იგივე სააკაშვილზე. დავიღალეთ ხალხმა, შეიძლება დილიდან ამემდე. მესამე პრეზიდენტი, მესამე პრეზიდენტი, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, არა ჯანმრთელობის მდგომარეობა, კუჭი აეშალა თუ არა, გონებაზე არის თუ არა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ლაპარაკი ვიღაც მეხუთე ხარისხოვანი ამერიკელი რაღაც იქიდან ჩართვები რომ აი ამას ესა დემენცია ისა ესა მისი მკურნალობა საქართველოში არ შეიძლება აუცილებლად უნდა იყოს გადაყვანილი უცხო კლინიკაში და ასე შემდეგ დემენცია იცით რა არის მე ეს კარგად ამან გამოცილი ჩემი გარდაცვლილი მეუღლიდან გამომდინარე და ვიცი ეს რას ნიშნავს დემენცია რა არის იცით დემენცია არის ის, რაც ამ ქვეყანაში არავინ არ იცის, ხომ? იმიტომ რომ არ განუცხია. არ იმკურნება ეს დემენცია. ეს არის ტვინის უჯრედების ნელ-ნელა კვდომა, რომელიც იწვევს საერთოდ იმას, რომ ადამიანი ვეღარ ლაპარაკობს, ვეღარ აზროვნებს. ესე იგი ფაქტიურად მას დაკარგული აქვს აზროვნებასთან დაკავშირებით ყველაფერი. ერთადერთი, რასაც გარკვეულ ეტაპზე ახდენს, ეს არის, რომ რაღაც მოძრაობებს აკეთებს, მაგრამ ისიც თავის კონტროლის გარეშე. ესე იგი, ტვინის კონტროლი უკონტროლოდ. ეს შეიძლება კაცი გამოვიდეს და გადახდეს, ვთქვათ, აივნიდან, იმიტომ რომ კონტროლი არ აქვს. ამის მკურნალობა მსოფლიოში არ არსებობს. ეხლა მე 7 წლის განმავლობაში უყურებდი ამ საშინელებას. ვეძებე ექიმები, რომელიც აქ იყვნენ და უცხოეთში, არაფერი მსგავს. ეს მე მოვისმინე ერთი ჟურნალისტის ინტერვიუ ამერიკელ მეცნიერთან, რომელიც ტვინის უჯრედებზე მუშაობს და იმან ასეთი განცხადება გააკეთა ამ შეკითხვაზე ჟურნალისტის, რომ როდი შეიძლება გამოგონილი იქნას წამალი, რომელიც ამ პროცესში შეაჩერებს. ამ მეცნიერმა, ცნობილმა მეცნიერმა, თქვა, რომ ვიცით რა შეესაქმეო, თავის ტვინი შეიცავს მილიონ უჯრედს. ცალ-ცალკე ყველას გამოკვლევა არის საჭირო, რომ დიაგნო და დასვა დიაგნოზი საიდან და აქედან გამომდინარე, ესე იგი, დაამზადო წამალი მისი საწინააღმდეგო. ამის თქმა დღეს არც მე და არც არავის, ვინც ტვინის უჯრედებზე მუშაობს, არ შეუძლია, იმიტომ რომ ეს არის ჯერჯერობით ამოუცნობი რამ. ახლა ვიღაც ამერიკელი, ვიღაც, რომელიც ტვინთან არ არის საერთოდ დაკავშირებული და კუჭთან არის დაკავშირებული, ის რომ აწვება ამ საზოგადოებას, რომ აუცილებლად დემენციისათვის უნდა გადაიყვანოთ ეს, იმიტომ რომ საქართველოში არ იკურნება, გადაიყვანოთ ამერიკაში, მე მინდა ასეთი კითხვა დასვა: ამერიკაში იკურნება? არ იკურნება ეს არსა. არ ხდება ამის კურნალობა. და დემენცია შეყრილი ადამიანი წერილს კი არა, ხელს ვერ მოაწერს. არა აქვს მას ამისისა, ტვინი არ აძლევს ამის საშუალებას. სააკაშვილი აგერ შენი რა კოტრეალობს ლოგინში, უგზავნის ვიღაც ბანდიტს, რომელმაც მაგნიცკის სია და რაღაცა, ეს ბრაუდერი არის ჩამოყალიბებული ბანდიტი, რომელმაც მილიონები მოიპარა, ასე ვთქვათ, რუსეთში. რა მნიშვნელობა ქურდის ადიბარავს ამას? ქურდი ყოველთვის ქურდია, ხომ? და იქ იმ უცხოეთში, სადაც ბრაუდერი არის, ხომ, იქაც ის შერაცხულია როგორც ბანდიტად. ამას უგზავნი სააკაშვილი წერილს, რომ მაგნიცკის სია შეადგინე, ჩემთან დაკავშირებით რა დონეზეა დაცემული ყოფილი პრეზიდენტი, რომ ვიღაც ქურდს და ბანდიტს ეხვეწება, რომ მაგნიცკის სიაში, ანუ სააკაშვილის სიაში ადგინე. წარმოიდგინე. და ამას ეს ყველაფერი ხდება თქვენს თვალწინ, ჩემს თვალწინ, თქვენს თვალწინ, ხალხნო. დილიდან ჩართავ ტელევიზორს, ჩართავ რადიოს, ჩართავის მესამე პრეზიდენტი, არ შეიძლება მესამე პრეზიდენტის სიკვდილი, იმიტომ რომ თუ ის გარდაიცვალა ამ იმაში, რა ქვია, კლინიკაში და პატიმრობაში, ესე იგი საქართველო დაიქცევა. აღარ მიიღებენ საქართველოს არც ევროკავშირში, არც ნატოში, ჭირში და უბედურებაში, ნატოც და ევროკავშირიც არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არის თაღლით ორი ორგანიზაციები, ერთის და მეორეს კორუმპირებული ორგანიზაციები,
Tu ara ager batonu vice speakeri milion nahevari dolari tsamoigo Qataridan, kho? Da es qela mitsoda. Daqebuli rakve საგარეო ურთიერთობათა ხელმძღვანელის ხელმძღვანელი იყო საქმის კურსში და ის იყო ამის ისა რა ქვია ერთ-ერთი ინიციატორი ამ დელეგაციის იქცახრების ხომ და თავი მოიჭრეს თვითონ ვინც არის ამის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაინი აღძრულია მასზე საქმე 323 მილიონი დოლარი შეჭამეს მან და მისმა ფარმა რომელიც მუშაობს მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციაში და აღზრულია საქმე. ხომ? Და ეხლა ესენი ლაპარაკობენ იმაზე, რომ კორუფციის დონე საქართველოში ასეთია, ისე შენ შეხედე შენ თავ შემამოწონებული. Და აქ ხატათ რომ გამიხადეს ეს ისა რა ქვია, ვიღაც ხულიკივით ხულის შესახედაობის ეს ისა რა ქვია, მაპატიოს საზოგადოებამ, თორემ ამ ქალის მიმართ არავით არ ის არ ამბობს. Ursula von der Leyen, გამოიყვანეს აქ გეგონება ეს არის, ჩამობრძანდა Ursula von der Leyen, საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობდა, თურმე ჩამობრძანდა. დანარჩენი ჩავიდნენ იმაში რუმინეთში ხელს რო აწერდნენ. საქართველო, აზერბაიჯანი და ევროკავშირი ხელშეკრულებას რომ აი ეს კაბელი გავიდეს შავზღვაში იქ დარჩიაშვილმა ყველაზე ხო ეს იყო ის იყო ის იყო და თქვენ წარმო ჩამობრძანდა ურსულა ეს ქურდი ჩავიდა და ამას ჩამობრძანდა ხომ იცით რა ეს არის ელემენტარულად ის რომ საქართველოს არ აძლევენ იმის საშუალებას მოისმინოს ალტერნატიული ინფორმაცია არის მხოლოდ ერთი ის რაც აწყობს ამ ხელისუფლებას ის რაც აწყობს ამერიკის შეერთებულ შტატებს და გადაქანდა ეს ხალხი უკვე ხომ ბატონობით გეტყვით იმაში რომ სააკაშვილი საქართველოს თვისასწრის ნომერ პირველ თემად იქცა იმაში გეტყვით რომ არასწორი დამოკიდებულება ზუსტად ექსპრეზიდენტის მიმართ რომ ის არ გაუთანაბრეს ჩვეულებრივ პატიმარს პატიმრებს რომ მას შეუგნეს განსაკუთრებული პირობები და ამაზეც არ არის თანახმა ისიც გასაგებია რომ მას რისთვის იყენებენ ამ შემთხვევაში მაგრამ კიდევ ერთხელ უსვამ ხას რაც შეეხება საზოგადოებას საზოგადოების ცნობიერებას ამაშიც გეთანხმებით თუმცა ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ საზოგადოების ცნობიერებაზე იყო მუდმივი ზეწოლა ეს არის ყველაფერი ლიბერალური პოლიტიკის თუ აჩქო ესე იგი იდეოლოგიის შედეგი რომელიცაც ბოლო 30 წელიწადია საქართველოს კვებავენ თად იმას მოვიტყვით რომ აი ხალხის ბრალი გასაგებია მაგრამ ხალხი ამ დონემდე არის მიყვანილი რა გავაკეთოთ რა გავაკეთოთ თქვენზე იმოქმედა ამ გავლენა ჩემზე იმოქმედა გავლენა ასეთი არიან ადამიანები ესე იგი ის ვინც ექვემდებარება ტყუილების ქვეშ, ტყუილების გავლენას, ის ყოველთვის იქნება ასეთ დღეში. სამწუხაროდ ეს ტყუილები ერთერა დაrazuzarazo ვაზრობდი და ყველა ესე იგი ბეურზე მოახდინა გავლენა, ბეურზე ვერ მოახდინა გავლენა. მამოზაო. დიახ. აი ასეთ რამეს ამბობენ. აი გივებენ. დიახ. ეს მაინც ხო უნდა გაიგოს საქართველოს მოსახლეობამ, ხომ? დიახ. და ქართველმა ხალხმა როგორ შეიძლება ვინმე ვიღაცის ერთი პიროვნების გაიგივებას თუნდაც ის იყოს ყოფილი პრეზიდენტი რომ თუ სააკაშვილი ესე იგი რაღაც დაემართება საქართველოს საერთოდ ბედი იქნება ნოლთან ნოლისტორი ესე იგი ის დაკარგავს ყველაფერს ჯერ ერთი მეორეც მე დებატება ასეთი კითხვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაკარგა ავტორიტეტი მსოფლიოში, კი, მან დაკარგა ავტორიტეტი, მაგრამ არა ისეთი, როგორც ამ ოპოზიციას გონია, ხომ ოპოზიციას ხო თავი გადადებულია და ისე როგორც ხელისუფლებას, აი ამერიკის შეერთებული შტატები, ეს როგორც ხატათ ისე ყავთ, ეს ასე ვთქვათ, არაადეკვატური აზროვნების პოლიტიკოსებით გაჯერებული ქვეყანა, ხომ? ესე იგი, რა მინდა ვთქვა? ამერიკაში 4 პრეზიდენტი მოკლეს პირდაპირ და რამდენზე იყო თავდასხმა. დაიღუპა ამით ამერიკის შეერთებული შტატები? დაიღუპა? თუ სააკაშვილს რაღაც დაემართება, ამით დაიღუპება საქართველო? და შეიძლება ასეთი სიცრუის და აი ასეთი როგორ გითხრათ, დაუწონასწორებელი
Azris მიწოდება ხალხის. Ფოტოშორის კიდევ რა არის ეს და ხან მოწამულია საგაშვილი ხან სხვა პრობლემებს წარმოაჩენს. ყველაფერს ცდილობენ რომ რაღაცნაირად გამოძვრენ. რაღაცნაირად ესე იგი გამოიყენონ საგაშვილის პატიმრობა სიტუაციის არეალობის ქვეყანაში. Ო, ყობახიძემ სწორად თქვა, მე იშვიათად ვეთანხმები მას. Ai როგორც გახსოვთ ალბათ Тимошенко იყო დაგერიო ეს უკრაინის ერთ-ერთი პოლიტიკოსი ჭალებში რა პოზიციაზეც პრემიერ-მინისტრი ყოფილი. ხო, პრემიერ-მინისტრი ყოფილი იყო ციხეში რო გამოუშვეს ციხიდან ვითომ ისე დღეში იყო ფეხზე ვერ დადიოდა და ეტლით გამოაგორეს ციხიდან და ეტლით მიიყვანეს მაშინ მაიდანის მაიდნის რევოლუცია ახალდაწყებული იყო მიტინგზე მიიყვანეს და იყო მთელი ჟივილხივილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მერე გადააფრინეს გერმანიაში სამკურნალოდ და ეს ეტლზე მიჯაჭვული ქალი წამოხდა რა ქვია ეტლიდან მეორე დღესვე Saakashvili, იგივე სიტუაცია იქნება Saakashvilitan დაკავშირებით. Საკმარისია ის აღმოჩნდეს უცხოეთში, წამოფრენდება იმ კლინიკიდან და ისევ როგორც შავი ყვავი დააწყება ამ უბედურ ქვეყანას რა. Და ამ უბედურ საზოგადოებას. Აღარ უნდა ეს Saakashvili ვეღარ მიხვდა, თვითონ Saakashvilis ვეღარ მიხვდა. Იგივე ამერიკელმა ჩაიქნია დიდი ხანია ხელი მასზე. Ხო? Თუმცა შეხედაშორის მის ფაქტორს მაინც იყენებენ სიტუაციის არევად ქვეყანაში ამას შევთანხმდეთ. Არც ერთ სენატორს, არც ერთ კონგრესმენს ერთი სიტუაცია არ დაუსვლელია სააკაშვილთან დაკავშირებით. Ხო, არც ერთ დააგვირდი. ვიღაც რა ქვია, ამერიკელს არც ერთ. Ехла ევროპარლამენტარები ვიღაცები აქ ისეთი გონებაზე გადასული დედაკაცები და მათ შორის უკვე ასაკოვანი და აბსოლუტურად დაპურებული სააკაშვილის ხელისუფლების მიერ. Აი ესენი თუ რაღაცა ჟიბჟიბებენ და ასე შემდეგ. Ამერიკის ელჩმა გააკეთა რამე განცხადება, გამოუშვით სააკაშვილი და გადაიყვანეთ იმაში, არ გაუკეთებია, ხო? ესე იგი რა შევჭამეთ რა რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება ამ შემთხვევაში? არაფერი არ უნდა გააკეთოს. იცით რა შეიძლება. არ უნდა მიაქციოს საერთოდ ყურადღება. არ უნდა გასცეს პასუხი არაფერს. საზოგადოებამ არ უნდა გასცეს პასუხი. Და როგორც კი ამას დაიწყებს ტელევიზია, ნებისმიერი და განსაკუთრებით ეს იმედი და ამათი ისა რა ქვია, ამ ხელისუფლების, ხომ? აი იმ იმედთან მე მახსოვს ეს პერიოდი ძალიან კარგად საქართველოს ისტორიაში. Არ თუ ისე დიდი ხნის წინანდელი. Აი იქ უნდა მივიდეს ჯგუფი ხალხისა და კატეგორიულად მოსთხოვოს დაკეტონ ის ტელევიზია. Არ შეიძლება ასე. ჩვენ ვილაპარაკოთ დღეს დავიწყოთ ჩვენი გავიღვიძებ თვალს, გავახელდა დაიწყება სააკაშვილი, მესამე პრეზიდენტი, მესა არი ამაზე ლაპარაკი და არ შეიძლება თურმე პრეზიდენტის დაჭერა როგორ შეიძლება ეს წარმოუდგენელია. ესეც რა ამას ამბობს პოლიტიკოსები ამბობენ ამას ოპოზიციური პოლიტიკოსები აი ამ პოლიტიკოსების გასაგონად ქვემოთ ცხონებულებო ეს სახელი რომ მიითვისეთ პოლიტიკოსობის ეს იმას კი ანიშნავს რომ პარალელურად გაუნათლებლებიც იყოთ შეხედეთ მსოფლიოს კაცო შეხედეთ დღევანდელ რამდენი პრეზიდენტი ზის ციხეში შეხედეთ მარტო დაწყებული სამხრეთ კორეიდან ისრაელის პრეზიდენტებმა და პრემიერმა გამოიარეს თელეს ისა რა ქვია ესე იგი ახლა სულ ამ რამდენიმე ხნის წინათ არგენტინის ვიცე-პრეზიდენტს ყოფილ პრეზიდენტს ქალს ნიუსაჯეს ის რომ პარლამენტის წევრი არ ყოფილიყო დღეს ციხეში იქნებოდა ეს ერთი ორი თვისი ხო ესე იგი უამრავი ასეთი მაგალითები არსებობს და რატომ გონიათ რომ საქართველოში ხდება ასეთი რაღაც? არ ხდება ბატონო, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. თანაც არ აქვს ამას მნიშვნელობა. კანონთან ყველა არის თუ შენ დააშავე რაღაცა კანონის კანონიერად უნდა აღო პასუხი. აქ მნიშვნელობა არ აქვს, შენ პრეზიდენტი იყავი, პრეზიდენტი ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შენ ჩვეულებრივი ადამიანი ხარ. უკვე კანონიდან გამომდინარე შენ უნდა დაისაჯო, ხომ? სააკაშვილმა ჩაიდინა ძალიან ბევრი დანაშაული. ეხლა მისი ჩამოთვლა მე ჩემ სტატიაში დავწერე, ეს ინტერნეტ საიტზე გამოაქვეყნე და ასე შემდეგ.
sadats marto is radgirs ghamets samsaadzero metros gaaxsnevli es arari danashauli marto is radgirs ratsa ekhla chamotla shors tsagvebans kho marto is radgirs roisats am ухсенებელმა ასე ვთქვა გურულები ამობენ ამას როდესაც გველს დაინახავენ ხოლმე ამ ухсенებელმა 2008 წელს გააჩაღა ომი ხომ რომელსაც ზოგიერთი სულელი ქართველი თulis რომ არა ჩვენ არ დაგვიწყია რუსეთმა დაგვიწყო არ დაუწყია რუსეთ აბატონო აგერ კასიანუმა ხო გითხრათ აგერ გითხრათ 2007 წელს როგორ მისცა საქართველოს ბუკი ხომ რაში ჭირდებოდა საქართველოს ბუკი ან და ჯეველინები რაში ჭირდებოდა ომისთვის ემზადებოდა 2007 წელს ხომ სერიოზულად ომისთვის ემზადებოდა და ამ კასიანუმმა დაგიდო წინ ახლა თქვენ ამბობთ ეს არის ის რა ქვია ტყუილი არ არის ბატონო ეს ტყუილი არა ტყუილი არ არის თქო ეს ერთი მერე მეორეც ესე იგი უკრაინელი რო ამბობს უსასყიდლოდ გადავეციტო თქვენ ეჯულებარებათ ამაში და სააკაშვილი რომ ამბობ ჩვენო კიო მივიღეთ ეს ყველაფერიო მაგრამ მინიმალური თანხა გადავიხადეთ მე ამაში მეჯოება მე პარება ეჭვი ესე იგი ამათ გააფორმეს აქ ვითომ ფული გადაიხადეს და აბა საიდან გახდა კეზერაშვილი მილიარდები საიდან თავდაცვის მინისტრი იყო ერთი ჯიბე გაფხეკილი ებრაელი ხო საიდან გახდა ეს მილიარდები დუნამ თქვენ კასიანოვი აქცენტებს და შეხედაშორის კასიანომა გააკეთა განცხადება უთიფარი შეხედაშორის რომ უნდა დაებრუნებინა საქართველოს უკრაინისთვის 2008 წელს თუ 7 წელს გადაცემული ეს ბუგები და ამის სანაცვლოდ ამერიკა ესე იგი შეავსოდა საქართველოს თავდაცვის სისტემას ახალი იარაღით ბუნებრივია ხოლო ამ უკრაინას რო იარაღი არაკლია ჩვენ ვიცით იარაღი მიეწოდება თუმცა ეს არ არის არ ყოფილა გადამწყვეტი რომ უკრაინას ომი უკვე დაემთავრებინა თავის სასარგებლოდ მაგრამ მეორეა თუ ჩვენ ამბავს გადავდგამდით თუმდაც ესე იგი დავიწყებდით მუშაობას აბიმართულებით ეს რა გამაღიზიანებლად იმოქმედებდა რუსეთზე კაცო გამაღიზიანებლად კი არა რუსეთი თulis ყველა იმ ქვეყანას რომელიც უკრაინას აწვდის იარაღს ირიბად მხარეთ. ხარ. ანუ ომში რუსეთის წინააღმდეგ მონაწილე მხარეთ, ხომ? ასეთი ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, 50 ქვეყანა, ევროპის კავშირის წევრი ქვეყნები და ასე შემდეგ და ასე. საქართველოს გადადგამდა ასეთნაირს, ჩაითვლებოდა მათ გვერდით, იქნებოდა მათ გვერდით და მათ გვერდით ყოფნა საქართველოსთვის მძიმე დამთავრდებოდა. ბუნებრივია, ერთი ტერიტორიული მეზობლობა ავიღოთ და საქართველოსთან მას არანაირი პრობლემა არ აქვს. იცით რა შეიძლება საქმე? საქართველო თავიდან ბოლომდე ჩამოკიდებულია რუსეთზე. აი ეს ეკონომიკური წარმატებები, ეს მამაცხონებული რომ აცხადებს პრემიერ-მინისტრი მყავს ხელმძღვანელობაში რომ აი ამას მიაღწიეთ იმას. იმას აღარ ამბობს რომ საიდან მიაღწიეს. რუსული ტურიზმიდან, ბატონო. და იმიდან რომ 2022 წელს 24 რა ქვია თებერვალს დაიწყო სამხედრო სპეციალური ოპერაცია რომელსაც მოყვა მობილიზაცია შემდეგ ხალხის და ეს ხალხი ვისაც არ უნდა და ჯარში წასვლა გამოიქცა ზოგი საქართველოში ზოგი სომხეთში ზოგი ყაზახეთში და ასე შემდეგ და მათ ყველა ამ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში თავიანთი შესვლით და ფული შეტანით აწიეს ბიუჯეტი იმ ქვეყნების, მათ შორის სომხეთის, გაორმაგებულია საქართველოს მათ შორის. და იმ წუთას გამოაცხადა პატივცემულმა ღარიბაშვილმა, რომ ჩვენ ამ გადავწყვიტეთ, რომ დაურიგოთ ეს შემოსული თანხა. რა აი ეს შემთხვევით შემოსული ხვალ რა არ იქნება ეს რა ქვია რუსი ტურისტი მე რას დაარიგებს. შენ ხო არ შენ არაფერი არ გიწარმოებია იმისთვის, რომ ამ დონის თანხა შესულიყოს, ამ დონის კი არა, იმის ნახევარი შესულიყოს შენს ბიუჯეტში. ხომ არ არ გაიგეთები არაფერი, ქარხანა არ აღიშენებია, არ აგიგუგუნებია საწარმო, სოფლის მეურნეობა ფაქტურად ნულზეა დასული, ხომ? ესე იგი, საიდან შემოვიდოდა ეს შემოსავალი? შემოვიდა ამ რუსი ტურისტიდან. ესე იგი, გარდა ამისა, რა მინდა ვთქვა? და ვთქვი ერთ-ერთ ეთერში ესეც, რომ ხელფასების გაზრდა გამოიწვევს კატასტროფულ ინფლაციას. და არ გააკეთოთ ეს. ეს იყო ჩემი რჩევა ხელისუფლების მისამართით.
Aba ehla chem rchevas ki ara eseni aravis rchevas ariziareben eseni qualaze mtsodneni arien da ase shemdeg da moumatres. Ესე იგი, ადმინისტრაციულ ორგანოებს პირველი ამრიდან საბიუჯეტო ორგანიზაციებში მომუშავე პერსონალს ქვევიდან დაწყებული ზემო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხომ? ახლა აი ორი დღის წინათ გახდით კარფურში, არის ასეთი სუპერმარკეტი და არის გამოფენილი ყველი ჩამოფასებული, ასე ვთქვათ, ახლა ამ საახალწლო დღეებში არის ფასდაგლება. და წერია: ქარხნის ყველი დაბალი ფასი 34 ლარი. ესე იგი, ყველის ფასი იწყება 34-დან და თავდება 50-55 ლარზე ადის. სულ გუნი იმერული და რაღაც. ხალხო, შეხედეთ ახლა, აი და ახლა შევხედოთ დანარჩენ პროდუქტებს, ხომ? გამოაცხადა თუ არა ამან, რომ ხელფასებს მოუმატებს, ბიზნესმაც მოუმატა 10-ჯერ მეტად. ახლა რა მნიშვნელობა აქვს იმ კაცს, პენსიონერს, რომელსაც ჰქონდა 300, რომ გაუხდეს 400? რა მნიშვნელობა აქვს? ის 100 ლარი, მე ისე ვამბობ უბრალოდ, ის დაიკარგა და მას არავითარი მსხვილობით უნარი აღარ აქვს, იმიტომ რომ პროდუქტები არის გაზრდილი კატასტროფულად ფასები. ესე იგი, ეს არის ეკონომია. რა იყო ახლა ამას რომაგინებს საბჭოთა კავშირში და რაღაცა? სტალინის დროს ომის შემდეგ დანგრეულ საბჭოთა კავშირში წლის განმავლობაში ორჯერ ხდებოდა ხელფასების მომატება კი არა, ფასების დაკლება. პროდუქტებზე ფასების დაკლება. Ну, машин სახელმწიფო არეგულირებდა ყველაფერს და ახლა ფაქტობრივად სახელმწიფო გაქცეული ეკონომიკის გარგით. ახლა მე გეტყვით, ორი დღის წინ ანტიმონოპოლიური სამსახურის ხელმძღვანელის რუსეთის საუბარი ანგარიში რუსეთის პრეზიდენტ პუტინთან, ხომ? კაცი ანტიმონოპოლიური სამსახურის ხელმძღვანელი აბარებს, ასე ვთქვათ, ანგარიშ და ეუბნება რა გააკეთა. ესე იგი, პროდუქტებზე კვები ჩამოთვალა, ამაზე ამ კომბოსტო ხახვი კარტოფილი რაღაც აქეთ იქ თელი ეს ისა რა ბოსნეული და თელი რაღაცა, ამის შემოწმების შედეგად 22%-დან ჩამოვიდა 5%-ამდე. ეს ერთი. აი თქვენ რომ ამბობთ რომ რა ჩამოვიდა 5%-ამდე? ფასები დარეგულირეს. ჩამოაგლეს ფასები. 22%. ეს მარტო პროდუქტებზე არ ყოფილა. ეს იყო ბენზინზე, ეს იყო საშენ მასალებზე, მეტალურგიაში ეხმნენ მინის დამზად მთელი რიგ საწარმოებზე და ასე შემდეგ. ჩვიდი წამლებზე 17000-ის დასახელებიდან 7000-ზე მოხდა ფასების დაკლება. და კატეგორიული მითითება მიეცა, არავითარ შემთხვევაში 5%-ზე მეტი ასე ხდება ნორმალურ ქვეყანაში. ეხლა ვიღაცა მეტყვის, რომ ეს სახელმწიფო არ შეიძლება სახელმწიფო ჩაერიოს. კი ბატონო, მე გიპასუხებთ, სახელმწიფო არ ერევა მაშინ, როდესაც სახელმწიფოს ფეხებზე კიდია თავის მოსახლეობა. მაგრამ როდესაც სახელმწიფო ერევა ამ საქმეში, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ხალხის კეთილდღეობა უფრო აინტერესებს, ვიდრე ვიღაც ჟურნალისტის მიერ დაწერილი, რომ აი სახელმწიფო ჩაერია ამ საქმეში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუ ასეა იმ კაპიტალისტურ სისტემაში, რომელსაც ჩვენ საიდანაც ხალხუდ მოგლეჯილი მიერვივართ ევროკავშირში, რატო ხდება ფასების დარეგულირება? მე ძალიან მაინტერესებს და იცის ეს ვინმე ამ უბადრო ქვეყანაში. ასე რომ თქმა იმისა, ბატონო ზაურ, რომ ეხლა დღეს აქ საბაზრო ეკონომი არ არის, ეს რეგულირება ყოველთვის ხდება. და სახელ აგერ ბატონო ბაიდენმა ანტი ნაბიჯი გადადგა თავისი, ასე ვთქვათ, ამერიკის რა ქვია, მრეწველობის და წარმოების წამოსაწევად და სახელმწიფოებრივი დახმარება გაუწია, რამაც გამოიწვია ევროპაში მთელი ამბავი ევროკავშირში. ესე იგი,
ჩათვალეს, რომ ეს არის ელემენტარულად ხელის შეწყობა იმ საქმისთვის, რომელსაც ევროპელებმა ჩათვალეს. მაგრამ ბაიდენმა თქვა, ამას ნახავთ, გავითვალისწინებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ნახეთ რა შედეგი მიიღეს. გაცილებით უკეთესი, ვიდრე ერთი თვის წინათ იყო ეკონომიკური თვალსაზრისით, ხომ? ესე იგი, როდესაც ქვეყანას და მის ხალხს უჭირს, ხომ, უპირველეს ყოვლისა ხალხს, აი ეს ქვეყანა რისგან შედგება? ქვეყანა არის ხალხი. თუ ამ ხალხისთვის შენ არაფერს აკეთებ, ესე იგი, მაშინ შენ რა გინდა ამ ხელისუფლებაში, კაცო? იმ ხალხს რო პირდებოდი არჩევნების დროს, ამას გაიკეთებ, იმას გაიკეთებ, რამდენი ასეთი და პირება მოვისმინებ ოცნებისგან და ივანიშვილისგან პირადად? რამე გაკეთდა იქიდან? არც არაფერი. ერთია, რომ აი ომი არ დაიწყო რუსეთთან, დაეწყო ეს ომი, აბა ნახავდი, ვინსად მოცოცხალდა? იყო ასეთი ხუთდღიანი კი არა, ჯერო ხუთდღიანს უძახით, სამდღიანი იყო ეს ომი. სამ დღეში მოთავდა ყველაფერი კისრის ტეხით, სადგარ მოდენ ჩვენი სამხედროები და ჩვენი მებრძოლები, ეს მე ძალიან კარგად ვიცი რა. პატრონავლეთ, აი ჩვენ ბევრჯერ ვახსენეთ უკრაინა და რუსეთი, გვერდზე რაულით ბრუნებრივი ამ თემას, რა ხდება რუსეთ-უკრაინის ფრონტზე? ესე იგი, ხშირად ამბობენ ამბოლო ხარებში, რომ უკრაინას პოზიციური უპირატესობა გააჩნია რამდენიმე რაიონში, რამდენიმე ქალაქში. ხომ არნიშნავს ეს იმას, რომ რუსეთი ემზადება ფართომასშტაბიანი ომისთვის, უმეტეს თუ პუტინის განცხადებას გავითვალისწინებთ, რომ ის ამბობს, რომ ის მალე, ესე იგი, პოზიციურ, უბრალოდ ესე იგი, სპეცოპერაციას, ესე იგი, დახურვად გამოაცხადებს და ემზადება ფართომასშტაბიანი ომისთვის. რა იქნება შემდგომ? ესე იგი, ეხლა აქ რომ მოვდიოდი, მანქანაში ვისმენდი უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოავილეს, არის ასეთი ქალბატონი, გვარად მალიარი. ესე იგი, და ამას კომენტარს უკეთებდა ჩვენი, ასე ვთქვათ, ჟურნალისტი მაესტროს, და აი ნახეთო რას ამბობს მალიარიო. და მალიარი ამბობს, რომ ესე იგი, ბახმუთთან მიდის ბრძოლები, რაღაცა რუსეთმა ხო გაათავისუფლა ერთი ქალაქი და მთელი ამბავი. იქო, ესე იგი, უკრაინის არმიას აქვს დიდი წარმატებები, მთელი ტერიტორია მოფენილია პუტინის ჯარისკაცების გვამები და რაღაცები. ნუ ეს პროპაგანდა, ესე იგი, ზღაპარი, ხო? და ამას ისმენს საქართველოს მოსახლეობა ყოველდღიურად, რომ რუსეთი აგებს, რუსეთი არის შავ დღეში, და ამას ამბობს არა მარტო, ასე ვთქვათ, უკრაინელი, ამას ამბობს კლინტონი, აი ეს ქალბატონი, რომელიც, დიახ, ჰილარი კლინტონი, ამას ამბობს, აი აქ ჩამოგზანებული რო იყო, რა ქვია იმას, ყოფილი, ასე ვთქვათ, სამხედრო ხოჯესი, თქვენ ახსენეთ. ამას ამბობენ ამერიკელი მაღალჩინოსნები. და რატო ამბობენ ამას? მათ ძალიან კარგად იციან, რომ უკრაინის საქმე არის ძალიან შავად. რომ ძალიან შავად არის, ამის შესახებ ორი დღის წინათ გამოქვეყნდა ყოფილი, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი თავდაცვის მინისტრის გეიტსის და საგარეო საქმეთა მინისტრის, ანუ სახელმწიფო მდივნის ქალბატონი რომ იყო, შავკანიანი, კონდოლიზა რაისის ერთობლივი წერილი, სადაც გაანალიზებულია მთლელი ეს სიტუაცია და არის ბოლოს ასეთი, რომ უკრაინა, როგორც აი ნარკომანები რო შეჯდებიან ნარკოტიკზე, ისეა შემჯდარი ამერიკაზე, იმიტომ რომ უკრაინას აღარაფერი აღარ აქვს, აღარც ეკონომიკა აქვს, აღარც სამხედრო აქვს, აღარც არაფერი. და რაზე ოცნებობს ამერიკის ხელისუფლება და რატომ აკეთებენ ასეთ განცხადებებს, რომ უკრაინა იგებს? არაფერს არ იგებს. პირიქით, გამოვიდა ის არის, რა ქვია, ერთი ძალიან ენაკვიმატი ჟურნალისტი, ტაკერ კარლსონი, და უშმერი სიტყვები გააშაყირა მთელი ბაიდენიდან დაწყებული სულ პოლიტიკოსი, როგორ იგებსო, ვინ იგებს უკრაინამ, როგორ შეიძლება რამე მოიგოს ამ ქურდმა გარეწარმა ქვეყანამ, რა. მადონა პრობლემ, დახლა ერთი უცნაური კითხვა უნდა დაგისვათ. მოგეხსენებათ, დახლა თუ სიტუაციას რეალურად შევაფასებთ,
ფაქტიურად ნახევარი მსოფლიო ეკუთვნის რუსეთს. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ჯერჯერობით იარაღის გადაცემაზე ლაპარაკი და ხომ არ გეჩვენება ეს აი როგორ შეიძლება გაუძლოს ან რამდენად შეუძლია გაუძლოს რუსეთმა ამ გამოწვევას და ხომ არ გეჩვენებათ რომ ეს ყველაფერი რაც უკრაინაში ხდება შეთანხმებული თამაშია რუსეთსა და უკრაინაში რუსეთსა და ამერიკას შორის. არა, არავითარი თამაში არ არის. აქ არის ელემენტარულად ის რომ დასავლეთმა, კოლექტიურმა დასავლეთმა, რომელიც იძინებს და იღვიძებს და ამ ათეული წლების განმავლობაში, უფრო სწორედ თუ მოგეხსენებათ გასული წლის 20 დეკემბერს შეუსრულდა საბჭოთა კავშირს 100 წლისთავი. ესე იგი, აი 1922 წლის 30 დეკემბრიდან დაწყებული 91 წლის დეკემბრამდე, დეკემბრის ჩათვლით ამერიკის შეერთებული შტატები და მთელი დასავლეთი ებრძოდა ჯერ საბჭოთა კავშირს, მერე რუსეთს და ასე შემდეგ და რატომ? ეხლა თავიდანვე ყველა ფიქრობდა, რომ ეს არის კლასობრივი, ასე ვთქვათ, ქიშვი, კაპიტალისტური, სოციალისტური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და წარმოუდგენელი ეხლა კაპიტალისტურ სამყაროში სამყაროს არ ებრძოლა სოციალიზმის წინააღმდეგ, რომელიც იყო მოწოდებული იმისათვის და გაკეთდა კიდევაც ამ მხრივ ძალიან ბევრი რაღაცა, რომ ხალხთა შორის ყოფილიყო, ხალხთა შორის ყოფილიყო სოციალური თანასწორობა. ეხლა როდესაც შენ ამას ეუბნები კაპიტალისტს, ის გამო გადაქანდება ცხადია. დაიწყეს ომი გაქანებული და იქიდან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო მის წინააღმდეგ გაშლილი, აი რა უნდოდა მას, რა უნდა კაპიტალიზმს, არ უნდოდა რომ ყოფილიყო საბჭოთა კავშირი, არ გამოუვიდა ხომ? შემდეგ არ უნდოდა და არ უნდათ რომ იყოს რუსეთი, მათ უნდათ რომ რუსეთი იყოს დაშლილი, დაქუცმაცებული ქვეყანა რამდენიმე პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ნაწილებად, რომლის მართვა, აი ესე როგორც იუგოსლავიას გაუკეთეს, რომლის მართვა შეიძლება თავისუფლად იყოს ქაოსი და აი ამ დროს, როდესაც დაიშლება რუსეთი, იმიტომ რომ გაერთიანებული რუსეთი და მისი დღევანდელი ხელმძღვანელობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ამერიკელმა ან ევროპელმა მიიტაცოს რუსული სიმდიდრეები. რუსული სიმდიდრეების მიტაცება ნიშნავს იმას, ეს არის მათი ოცნება, იმიტომ რომ მენდელეევის იმას რო შეხედა, ხომ ყველაფერი არის რუსეთში. სულ ყველაფერი არის: ნავთობი, ესე იგი გაზი, ყველაფერი, წიაღისეული სხვა სიმდიდრეები, ურანი, რა ვიცი, ათასი რაღაცა, ოქრო და ყველაფერი, აი ეს უნდა ამის ხელში ჩაგდება და ამისთვის ხდება გასაგები. აი მე გულწრფელი ვიქნები თუ ვიტყვი, რომ დღეს ვერც ერთი პოლიტოლოგი იქნება ეს თუ ექსპერტი ვერ იტყვის იმას, როდის შეიძლება დამთავრდეს რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი. Ну ფაქტიურად ომი ეს დავარქვებს ახლოს თუ არა, მაგრამ თქვენი აზრით მოსალოდნელია თუ არა ამ ომის ფრონტის ხაზზე გადატანა სხვა სახელმწიფოში და იკვეთება თუ არა მესამე მსოფლიო ომის წინაპირობები? არავითარი გადატანა სხვა ქვეყანაში და სხვა ქვეყნის ჩათრევა აქ არ მოხდება. ფრონტის საერთოდ პოლიტიკური ტერმინია და სამხედრო, ესე იგი ომის თეატრი. აი საბრძოლო თეატრი ომის, ხომ? ეს დღეს არის უკრაინის სახით. მთელი კოლექტიური დასავლეთი იმისთვის აწვდის იარაღს უკრაინას, რომ უკრაინამ ეომოს რუსეთს. თვითონ ომი არ უნდა. ესე იგი, თვითონ ეომება რუსეთს უკრაინელის ხელით და უკრაინელი იმდენად ტუტუცი და შტერი გამოდგა, რომ ამას ყველაფერს ასრულებს. ახლა თქვენ რომ ნახოთ ამას, ინათ უყურებთ, გუშინ იყო აჩვენეს ტელევიზიით 16 წლის ყმაწვილები მიყავ ჯარში. უკვე უკრაინაში გამოძახება მოუვიდათ, იმიტომ რომ აღარ ეყოთ. აი ახლა აი ამ სოლიდარის გათავისუფლების დროს, რომ 25000 კაცი ჩაცვა ამ იმის დროს, რა ქვია, ბრძოლის დროს.
Cum ai am patara calaki sa agebis dros. Ese igi catastrofuli mdgomareoba. Ucrainas miuhedavat amisa gaachnia kidev tsotskhali resursi. Ar ikneba mamakatsi ager kalebs ukraven tavs jash. Da gamochta kidevats reklamebi lozungebi bavshebi tirala aris am fotoebze gamobruli kievis kuchebshi deda tsadi omshi miighe monatsileba imito rom moskali modis chventan chvens mosaglavat bavshu ekhvetseba tsarmoidiret radonis sisari rakvi ese igi moskali rusia kom ese igi rusi sheratsulia rogorc tsarmoudgeneli mteri ese igi ახლა აქედან გამომდინარე ელემენტარულად სად სხვაგან უნდა წავიდეს ეს ფრონტის ხაზი? აღარ არის უზარმაზარი ტერიტორია. თუმცა ზოგიერთი პოლიტოლოგი და ექსპერტი მიიჩნევს, რომ შესაძლებელია ომ ფრონტის ხაზი გადავიდეს ბალტისპირეთის ქვეყნებში და პოლონეთის ტერიტორიაზე. ეს არის ისიც რა, ეს არის ამათი სურვილი და ესენი იმეორებენ იმ სისულელებს, რაც ამ სისულელებს ადრეალებენ უცხოეთში და ამათ ხოთავიანთი ჭკუ არა აქვთ. Polonici ratom, imito ro Poloneti ratom aqt amochenebuli ekhla Poloneti imito rom Poloneti aris pirveli damkhmare ase vtkvat dghevandeli Ukrainis mogeselebat es erti mere meores Poloneti ari Rusetis pirzavardini mteri es istoriuli mteria iseti mteria ari istoriuli mteria khom da garda amisa rat sheekheba Baltiispirets khom Baltiispireti khom fashisturi sakhmtsipo samive ari fashisturi ხომ ლიტვა, ლატვია, ესტონეთი. ესენი ყველანი იყვნენ ფაშისტები. როდესაც სტალინმა იქ მოახერხა ეს მეორე მსოფლიო ომის წინ მოახერხა ის ამბავი, რომ იქაურ კომუნისტებს და ნორმალურად მოაზროვნებს ხელი შეუწყოთ, რომ შეუწყო, რომ ხელისუფლებაში მოსულიყვნენ, ის სხვა პერიოდი იყო. მაშინ სხვანაირი ვითარება იყო. მაგრამ მერე ეს როგორც კი გამოიარეს ეს მეორე მსოფლიო ომი და განსაკუთრებით რომ დამთავრდა აი ეს საბჭოთა კავშირის არსებობა, უმალ ესენი გახდნენ პირწავარდნილი ფაშისტები და დღესაც ისე როგორც უკრაინაში დადიან სვასტიკები და ასე შემდეგ ანალოგიური ვითარებაა ბალტიისპირა ქვეყნებში. გასაგები. აი ბატონ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და მე თქვენთან მექნება ერთი ბოლო კითხვა და საქართველოს დაუბრუნდები. აი ოპოზიცია რა დღეშიც არის ხედავთ, ფაქტიურად გაკოტრებულია. ნაციონალურ მოძრაობაში რა ხდება, ამასაც ხედავთ. აი თუ მშვიდობიანად მივედით 2024 წლამდე, როცა უნდა ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები, ამ პოლიტიკური კონფიგურაციას რაც დღეს გვაქვს სახეზე, რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? ესე იგი ფაქტიურად გამოდის, რომ ქართული ოცნება რჩება ისევ ხელისუფლებაში და დიდი უმრავლესობით. გასაგებია, ნუ ეხა ახალი წარმონახვი ხალხის ძალა რისთვის შეიქმნა, რა მიზნით შეიქმნა, რატომ ვერ ხერხდება ქვეყანაში ახალი პოლიტიკური გაერთიანების შექმნა, რომლის საფუძველზე გახდება თუნდაც ქართული ოცნების? როგორ შეიძლება მოხდეს ახალი ძალის გამოჩენა, როდესაც ძველ ძალას ეს ოპოზიცია ხო ძველია? ნაციონალები ხო ძველები არიან? ოცნება არის შედარებით ახალი. მაგრამ ოცნებას აქვს ფინანსური მყარი დახმარება ივანიშვილი და ივანიშვილის ავტორიტეტით ეს ოცნება არის დღეს ხელისუფლებაში, არ იყოს რომ არ ყოფილიყო ივანიშვილი, ეს ოცნების ნატამალი არ იქნებოდა არსად. მაგრამ ივანიშვილი არსად წასვლას არაპირებს, აქედან გამომდინარე ოცნება ისევ იქნება, ასე ვთქვათ, ამ არჩევნებში ერთ-ერთი მთავარი მონაწილე, დანარჩენი პარტია აქ არ გამოჩნდება, იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკური ველი ამათაა დაკავებული. ამათაა დაკავებული, ესე იგი, ტელევიზიები, ესე იგი, საინფორმაციო საშუალებები, ყველაფერი არის ანერთის ან მეორის ხელში. ხომ? საზოგადოება აღარელის არაფერს. არის ლაპარაკები თომ აი მესამე ძალა რაღაცა, მესამე ძალა. მესამე ფაქტორი ორი ძალა, ეს ერთი ძალა მესამე ძალის გამოჩენა და რაღაცა და ახალი ძალა. ხო, ახალ არ გამოჩნდება, ვერ გამოჩნდება. იმიტომ ამას ხელს უშლის ფინანსური პრობლემები, რესურსები. ამას ხელს უშლის ფინანსური პრობლემები უპირველეს ყოვლისა, ამას ხელს უშლის ის, რომ პოლიტიკოზე აღარ არის. არ არის საქართველოში, არ არის. აბა როგორ შეიძლება გაიზარდოს პოლიტიკოზე, რომ შეშენ დილა ამამდე ამ სისულელებს ისმენ?
Bavshu is mes Odi igneba ase vtkvat ro khalkhis motkhovna ar ari akhaldzalaze Khalkhis motkhovna ger khalkhidan unda tsamovides Imas ro ra unda tsamovides Da am khalkhidan rogor tsamov gaunatlebeli absoluturat khalkhidan khom am khalks ara intereseps araperi garda sakutari kuchisa Visats ainde da chemodrebits ნახევარი საქართველოს ის ჩემოდანზე და გასაქცევად არის გამზადებული. ნახევარი გაქცეულია და ერთი პატარა რამდენიმე კაცი არის დარჩენილი საქართველოში, რომელიც ცდილობს როგორმე თავი გაიტანოს. ახლა ამ გაქცევა გამოქცევასთან დაკავშირებით გეტყვით, ამასინათ ლიტვაში ჩაუტარებიათ აღწერ ოღონდ ფარულად, არა ისე ფარულად. Da, მიიღეს ასეთი შედეგი, რომ ლიტვაში არის დღეს დარჩენილ მოსახლეობიდან იგი ახლა ლიტვაში გაცილებით უკეთესი ცხოვრებაა ვიდრე საქართველოში, ხომ? მაგრამ ევროკავშირის წევრია, დააკრა ფეხი ხალხმა და წავიდნენ ბევრი ინგლისში, ბევრი საფრანგეთში და ასე შემდეგ. 1.7 მილიონამდე არის მოსახლეობა დარჩენილი? დარჩენილი. 1.7 მილიონი. რამდენი და რამდენი იყო? ესე იგი, მაგრამ ესენი ამ ოფიციალური წყაროს მიხედვით, თურმე ეს ესე კი არ არის, არამედ 2.5 მილიონია. ამას ესე იგი თვითონ ლიტველები წერენ, ეს ტყუილიო ეს ცნობა უკაც. 1.7 მილიონამდე. ესე იგი რატომ? რომ თავი გაიმართლო. Da, să zicem că suntem rom, ჩვენ არ ვკვდებით. Კვდება ეს ქვეყანა, ხომ? Da, ეს მოხდა, რამდენი იყო? 3 მილიონი ნახევარი. Უფრო მეტიც კიდე. Da, ყველა ეს ქვეყნები, იგივე ესტონეთი, იგივე ლატვია, ხომ? Ესე იგი მილიარდ და მილიარდ. Არა ინტერესებს და მე ერთი ნახევარი წლის წინათ უცხოურ პრესაში გავეცანი ბალტიისპირა ქვეყნებიდან წასულთა წერილებს და მათთან ინტერვიუებს. მაინტერესებდა უბრალოდ, იმიტომ რომ პარალელების გავლება მინდოდა საქართველოსთან დაკავშირებით და ესეთი რას ამბობენ. Იქ ზოგი ინგლისში, ზოგი რაღაცა ჟურნალისტი რო ეკითხება, თქვენ აპირებთ თუ არა დაბრუნებას სამშობლოში და ესენიც ისეთი ღიმილით და ცინიკურად. საათ ლიტვაში ან ესტონეთში რა გვინდა იქ? იქ ცხოვრება აღარ არის. იქ ჩამკვდარია ყველაფერი. ანუ ამით ისეთ მაგინდათ. ამით ის მინდა რომ ისინი არ დაბრუნდებიან უკან. აი ეს ქართველები იგივე საშტრობა აქვს საქართველოს. იგივე კი არა, ეს არის კაცო. აი გურია რო გურია და რა ქვია ოზურგეთი, იქ ჩემი ნაცნობი ცხოვრობენ ახლობლები, ძაშვილები და ასე შემდეგ, მეზობლები, ვინც იყვნენ, ყველანი გაგრეფილი არიან უცხოეთში. თელ დასავლეთ დასილია ფაქტიურად. Და თანაც ვინც ადრე წავიდა, ძირითადად ქალებმა იძალეს, ხომ? ამ შემთხვევაში ქალები ძალიან მაგრად გამოიყურებიან, მათ წაიყვანეს ოჯახები, ქმრები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საერთოდ არაპირებენ უკან გამოხიტოს. ეხლა იქ მოეწყვნენ, ხომ? ცუდად, კარგად, ამას არ აქვს მნიშვნელობა. რა უნდა თქვა? აი რო ჩამოვიდეს, რა უნდა გააკეთოს ოზურგეთში? ოზურგეთი იყო აკვავებული მოგახსენებად რაიონი, ხომ? მას ჰქონდა 25 ჩაის გადამამუშავებელი ფაბრიკა. იყო საწარმოები ამ 25-30000-იან პატარა ქალაქში, ხო? იყო ყველაფერი. დღეს არის 0. 0, კი ბატონო. ეხლა 100-ა ყველა იმაში. 100-ა თელ საქართველოში. თელ საქართველოში. ბატონო მამლეთ, ესე იგი მინდა მადლობა გითხრათ. მოგზაურობის სტუდიას მოგზაურობს საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ტელემაღურებლებს შევახსენებთ, დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდა ბატონი ჰამლეთ ჭიპაშვილი, ცნობილი პოლიტოლოგი. გმადლობთ, რომ გიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.